უნივერსიტეტებში ბაკალავრიატის საფეხურზე ქართული ენის სწავლების ვალდებულების დანერგვის მნიშვნელობაზე საქართველოს პარლამენტის განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე საუბრობს. პროფესორმა გიორგი სოსიაშვილმა ყოფილი ხელისუფლების მიერ ამ კუთხით განათლების სისტემაში გატარებული რეფორმა გააკრიტიკა და აღნიშნა, რომ ქართული ენის სწავლების დაბრუნება ბაკალავრიატის საფეხურზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენი იდენტობის ერთ-ერთი უმძლავრესი საყრდენთაგანი გახლავთ ქართული ენა, რომელსაც გააჩნია ძალიან დიდი ისტორია და საუკუნეების განმავლობაში ჩვენმა ხალხმა ძალიან დიდი შრომის ფასად შეინარჩუნა ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საყრდენთაგანი. ამიტომ მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდული საქმეთა კომიტეტის მიერ იქნა ეს ჯერ ინიციატივა მიღებული შენებური კანონპროექტის სახე მიეცა ამ ყველაფერს, რაც მიზნად ისახავს ქართული ენის დაბრუნებას, გაძევებული ქართული ენის დაბრუნებას უმაღლეს სასწავლებლებში. კერძოდ, ყველა საბაკალავრო პროგრამაზე სავალდებულო გახდება ქართული ენის სწავლება და მე ბედნიერი ვარ, რომ აი ამ პროცესის მონაწილე ვარ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი არა მარტო დღევანდელობისთვის, არამედ ჩვენი მომავალი თაობებისათვის. თავარი ჩვენი სავიზიტო ბარათი, ასე თქვა, სოფლიოში არის ჩვენი იდენტობა, ჩვენი მრავალსაუკუნოვანი კულტურა და განსაკუთრებით ქართული ენა, რომელიც საამაყო თითოეული ქართველისათვის და ბუნებრივია, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ქართული ენის სწავლების დაბრუნება უნივერსიტეტებში იქნება აი ამ ჩვენი იდენტობის განმტკიცების ერთ-ერთი მთავარი გარანტი.